შეიძლება მშვიდობის. რამე მშვიდობის? შუადღე მშვიდობის? არა ესე არ ამბობენ. გამარჯობა, ჩემი სახელია მარსელინი. თუ თქვენ გინდათ შეიღებოთ თმა, მაგრამ რაღაც პრობლემების გამო ვერ ახერხებთ ამის გაკეთებას. მაგალითად სკოლის გამო, რადგან მან ზოგი პატარა დემონი დაგცინებთ. ნუ თავისთავად აბუჩა თაგდება მათ მეორე სახელია. ან თუ ვერ იღებავთ თმას, რადგან თქვენი მშობლები გიკრძალავენ ამის გაკეთებას და ამბობენ რომ თმის შეღება დიდი ცოდვა. მაშინ მარტო გრჩებათ ის რომ მიაღწიოთ სრულწლოვანებას და იცხოვროთ ისე როგორც გინდათ. ხოლო დღეს ვიღებავთ თმას იასამნისფრად. ალბათ ჩემი ოთახის განათებიდან ეს უკვე ჩანს. ერთ-ერთ ვიდეოში მე შეგპირდით რომ თუ 1000 ლაიქს დააგროვებთ, მაშინ შევიღებავთ თმას იასამნისფრად. იმ ვიდეოზე შეგროვდა 3000 რაღაც ლაიქი. ეხ ჯანდაბა რა 5000 უნდა მეთქვა მაინც. 1000 ლაიქს ძალიან მალე მიაღწიეთ. მე ჩემს სიტყვას ყოველთვის ვასრულებ, ამიტომაც საღებავით ხელში ვიწყებ ამის შესრულებას. ვიყიდე ეს საღებავი ჩემი ფულით, რადგან უკვე დამოუკიდებელი ადამიანი ვარ. ნუ რისთვის გავწელო დრო, მოდი დავიწყოთ. ვიწყებ თმის შეღებას. თმა მაქვს ცოტათის სველი, რომ საღებავი უფრო კარგად დაჭდეს თმაზე. უნდა გამოვიცვალოთ რამე ნორმალურ ზმანში და არა ამაში. სამაში შეიძლება აბა. უნდა გამოვიცვალოთ. როგორც ყოველთვის ვიღებავ თმას ჩემი ძმის მაისურში, ხო აბა, ჩემს ხუმარს გავაფუჭებ. და რა თქმა უნდა, დაგჭირდება ჩვენი ორი საუკეთესო მეგობარი ახალთა თვანი. თუ თქვენ გინდათ იყოთ როგორც იასამანი, ყვავილი და რომ იასამნისფერი თმა ჩანდეს თვით კოსმოსიდან, რომ უცხო პლანეტელებს თვალები შუბლზე ავიდეთ. რა ზელაპარაკობდი? ხო, მაშინ საღებავი უნდა წაისვათ სუფთა სახით. არანაირ ბალზამებში გარეული, ან წყალში. ხო, ზოგი ასეც აკეთებდა. ზოგი რა მე ვაკეთებდი? რაღაც შავ საღებავს გავს და ცოტა მეშინია. ნუ, რაც არის, ის იქნება. Oh my gosh! ზამბუქია. თუმცა მომწონს. სინამდვილეში ყოველჯერზე როცა ვიღებავ თმას, მეშინია. მეშინია იმის რომ გამოვა კუკუ. არა, არა, არ დააჭირო თუ subscribe-ს. შეიძლება кайფერი გამოვა, რა იცით ახლა. დემეთ. წინაზე თმა რომ შევიღებე ვარდისფრად, საღებავი ჩამომივიდა ძალიან მალე. ერთ სამდაბანაში ფერი ახარ მქონდა საერთოდ. თქვენ სიძახდით კომენტარებში. საწავიდა ვარდისფერი თმა. ეს ვარდისფერი თმა მეყო ერთ ვიდეოზე. იმ პირველ ვიდეოზე, როცა შევიღებე თმა. დამავიწყდა მეთქვა რომ ვიზდი ჩემ ფერის თმას. მომენატერ ძალიან დიდი ხანი არ მინახია, იცით? აი, ეს არის ჩემ ნატურალური ფერის თმა. ანუ იქიდან ნაკოთა ჩანს. პროადრე უნდა მეჩვენებინა, მაგრამ ვეღარ მოუტკინე. ყველაზე მეტად მაინც მომწონს ბუნებრივი თმა. კინდ ყავისფერი თმა, შავი, სუფთა შავი ფერის თმა ძალიან ლამაზია, ბევრს ძალიან უხდება. მაგრამ ზოგჯერ გბესდება შენი ფერის თმა, რადგან მთელი ცხოვრება ამ ფერით ცხოვრობ და კიდე რაღაც ახალის მოფიქრება. შეიძლება იყოს ისეც, რომ ადამიანს არ მოსწონს საკუთარი თავი, საკუთარი გარეგნობა და ცდილობს რაღაცით შეცვალოს. აუ, ძალიან ლამაზი ფერია, ძალიან მომწონს შეხედე. აი ხო იქენ სარკეში ვიხედები და მგონია სამნისფერი ჩემი ფერია, იცით? ძალიან მომწონს, რაღაც ანუ მიხდება თან, ნუ ამ მაკიაჟსაც კარგად უხდება. აა, საღებავი მიმთავრდება. იმედი მაქვს დროთა განმავლობაში ეს საღებავი ჩამომერეცხება, რადგან ანუ ტონიკია, საღებავი არ არის. თავისი ჯანდაბა გამაღიავებელით და თასი რაღაცით, უბრალოდ ტონიკი არის. თუ თქვენ არ გინახიათ როგორ ვიღებავდით მას ვარდის ფერფერში. ლინკს დავტოვებ აღწერაში და თუ გინდათ ნახეთ. ძალიან საინტერესო ვიდეოა. ვაი, ძალიან კარგი ფერია, ძალიან წონს. აუ, ძალიან მიხარია, რომ შევიღებ იასამნისფრად. ძალიან კარგი ფერია. როგორ მიხდება შეხედე? ორად ღება დაიცავი თავი იდიოტიზმის სინდრომისგან. აბა ნახეთ უკან კარგად შევიღებე თუ არა. ძალიან მნიშვნელოვანია რომ არც ერთი თმა არ გამოტოვოთ საღებავის გარეშე. თორე ივლით მე ზებრასავით. ადრე ვაკეთებდი ასეთ შეცდომას. ვუშვებდი ასეთ შეცდომას შესომეხო.
ზოგადად მას ვიღებავდი ძალიან ბევრჯერ სხვადასხვა ფერად. ვიყავი მწვანე ფერში, ვარდისფერ ფერში, ლურჯ ფერში, წითელ ფერში, რიჟა ფერშიც ვიყავი. გაინტერესებთ ჩემი თმის ისტორია, შეგიძლიათ გადახვიდეთ ლინკით, რომელსაც დავტოვებ ამ ვიდეოს აღწერაში. ჩემო არხზე ეს ვიდეო ყველაზე პოპულარულია, რადგან ძალიან საინტერესოა ჩემი პირველი ვიდეო ქართულ YouTube-ს. ოი მეტი შევიღებ, გამოვიდა ხო ყველაფერი. ახლა დავტოვებ ამ საღებავს 1:30 საათით და დაგიბრუნებ უნდებით უკვე დაბანილი მშრალი თმით. ნახოთ როგორი ფერი გამოვადა, მომიხდება თუ არა, რადგან ამის ძალიან ნიშნია. თუ არ მომიხდება, ვაიმე მეგობრებო, მგონი ყველაზე დიდი შეცდომა დაუშვი. მზად ხართ, ნახოთ შედეგი. ეს არის ჩვენი შედეგი. ფერი გამოვიდა ძალიან გეთხოშიანი. ძალიან კაშკაშა. რამოდენმე ჩამობანაზე ფერი იქნება უფრო მკრთალი. ჩემი აზრით, მკრთალი ფერი უფრო მომიხდება, რადგან ძალიან თეთრი კანი მაქვს. მაგრამ ასეთი ფერი ძალიან მომძანს. ახლა გაჩვენებთ კანიდან როგორ კარგად შევიღებ. ჩემი ოქროს ხელები. ფერი დაჯდა იდეალურად. როგორ მოგწონთ ჩემი ახალი ფერი? დამიწერეთ კომენტარებში. თითქოს და უფრო ახალგაზრდა გავხდი. უუ, ისე ახალგაზრდა ვარ, მაგრამ უფრო. კიდევიც საკმაოდ მეტია. თუ მოგეწონათ, დალაიქეთ ეს ვიდეო და გამოიწერეთ ჩემი ახალი. ასევე შეგიძლიათ გადახვიდეთ ჩემ ინსტაგრამზე, სადაც ბევრი საინტერესო სურათი მიდევს. გინდათ კიდევ თმის შეღების ვიდეოები, აუცილებლად დამიწერეთ კომენტარებში. აბაზე დაგემშვიდობებით. დილამშვიდობის.